2.47-ის მეორე. უნდა გავხსნათ ფრჩხილები. ჯერ 3-ს პლუს x კვადრატში ავიყვანოთ და მერე შევუცვალოთ ნიშანიც. ანუ უდრის 3-ს პლუს x-ის კვადრატი, ანუ 3-ის კვადრატს პლუს გაურკეცებულია მათი ნამრავლი ორჯერ სამჯერ x-ი და პლუს მეორე რიცხვის კვადრატი, ანუ x კვადრატი. პლუს 5 გამრავლებული 1 მინუს x-ის კვადრატზე, ანუ ჯერ 1 მინუს x-ი ავიყვანოთ კვადრატში, 1-ის კვადრატს მინუს ორჯერ ერთჯერ x-ი და პლუს x კვადრატი. დავხუროთ ფრჩხილი, მინუს სამჯერ, ჯერ ეს ფრჩხილი გავხსნათ და მერე გავამრავლოთ მინუს სამზე. 1 მინუს x-ი, 1 პლუს x-ი, ანუ ა მინუს b, ა პლუს b-ზე არის ა კვადრატს მინუს b კვადრატი, ანუ 1-ის კვადრატს მინუს x კვადრატი. უდრის. სამის კვადრატი არის 9, წინ უწერია ნიშანი მინუსი, მინუს 9, პლუს 6x, ნიშანი რო შევუცვალოთ, მინუს 6x იქნება, პლუს x კვადრატის მაგივრად მინუს x კვადრატი გადავიწეროთ. 5 ჯერ 1-ის კვადრატი არის 5, პლუს 5, 5 ჯერ 2 ჯერ 2x იქნება პლუს 10x. 5 ჯერ x კვადრატი იქნება პლუს 5x კვადრატი. მინუს 3 ჯერ 1 იქნება მინუს 3. მინუს 3 ჯერ მინუს x კვადრატი იქნება პლუს 3x კვადრატი. უდრის ჯერ კვადრატული წევრები შევკრიბოთ, კვადრატული წევრები გვაქვს მინუს x კვადრატი, ანუ მინუს 1, პლუს 5x კვადრატი, ანუ პლუს 5 და პლუს 3x კვადრატი, ანუ პლუს 3. ესა გვაქვს x კვადრატი. მერე შევკრიბოთ x-ები ერთად, პლუს მინუს 6x, ანუ მინუს 6 და პლუს 10. X-ი და მერე რიცხვები. მინუს 9 პლუს 5 და ვაფშე რამე მინუს 3. უდრის. მინუს 1 პლუს 5 პლუს 3 არის 7 x კვადრატი. მინუს 6 პლუს 10 არის პლუს 4x. მინუს 9-ს პლუს 5 და მინუს 3. მინუს 9-ს პლუს 5 არის მინუს 4, მინუს 4-ს მინუს 3, მინუს 7. ანუ მივიღეთ 7x კვადრატს პლუს 4x მინუს 7..